პირველ რიგში ყველას ულოცავ მთელ საქართველოს და მთელ საქრისტიანოს ჯვართამაღლების დღესასწაულს. ძალიან დიდი დღესასწაულია, თუმცა ამავდროულად ამ დღესასწაულს ჩვენთვის ახლავს თავისი ძალიან დიდი ტკივილი. ეს არის ტკივილი სოხუმის დაცემის, ეს არის ტკივილი, როდესაც ასობით ათასი ადამიანი მოწყდა თავის მიწას და თავისავე საკუთარ სამშობლოში იქცა დევნილად, საკუთარ სამშობლოში იქცა განდევნილად თავისი სახლიდან. მე პირადად 24 წლის წინ ვიყავი სოხუმში, მეც ჩვენ თანამოქალაქეებთან ერთად დავტოვე სოხუმი და ჩემ ცხოვრებაში უფრო დიდი ტკივილი, ცხადი არ განიცდია. თუმცა ამავდროულად ამ ტკივილში არის ძალიან დიდი იმედი. აი დღეს ახლა იყო ამ წუთში გმირების სახსენებელი და სწორედ ამ გმირების დაურვილი სისხლი და ჩვენი სიმტკიცე არის იმის გარანტი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მთლიანობა აუცილებლად დაადგება და ყველა ადამიანი დაუბრუნდება თავის სახლს. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, ამაზე მოყვებს ისტორიის ლოგიკაც და ეს აუცილებლად მოხდება. ვერანაირი ბოროტი ძალა ამას ამ პროცესს ვერ შეაჩერებს. დღევანდელი დღე განსაკუთრებით კივილიანია თითოეული ჩვენთაგან ისთვის და კარგად გვახსოვს და ძალიან ძიმედ გვახსოვს დღევანდელი დღე და ჩვენ განსაკუთრებული პატივით ვიხსენებთ იმ გმირ ადამიანებს, სამშობლოსთვის თავდადებულ ადამიანებს, რომლებსაც სტანდარტ რომ ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის საჭირო იყო ბრძოლა, საჭირო იყო ერთმანეთის გვერდში დგომა და ამისთვის აკეთებდნენ ყველაფერს და განსაკუთრებულ მადლობას ვეუბნებით იმ გმირდედებს, რომლებმაც შვილები გაზარდეს პატრიოტებად და გაუშვეს იქ, სადაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა მაშინ სამშობლოს. დღევანდელი დღე უძიმესი დღე არის საქართველოს სინამდვილეში. ძალიან ცუდი დღე არის, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დავკარგეთ ულამაზესი კუთხე საქართველოსი, დროებით დავკარგეთ, მაგრამ მჯერა, რომ ძალიან მალე ჩვენ ისევ გავერთიანდებით და ვიცხოვრეთ ისე, როგორც ცხოვრობდით აქამდე. ჩვენ ვართ მონათესავე ადამიანები ერთმანეთთან მიმართებაში, აფხაზები და ქართველები. ეს დარწმუნებული ვარ, რომ ამას ვერაფერი წინ ვერ აღუდგება და ხვალე იქნება თუ ზეგ იქნება, ჩვენ მაინც დაბრუნდებით და ერთად ვიცხოვრებით და ერთად გავაგრძელებთ იმ ცხოვრებას, რომელიც ეს გამ არის მონიჭებული.